Plastic over, Giusto. Chele, va, tale cose, bravo, tale che si sa, sa. Toale tia, smuovo, mo di chilo, ora c'è il... Ah? Toale tia, toale tia, toale tia, da mo di metti, oh, da. Toale tia, e sa? E giuro, e coram, va via, la cala cura di gavu che te via. La seri mai in salve, con te che ci da soldi, ya, quadrato, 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 Bir cüre, ya da el ikran diye, sen okur davi bana, hele bir vergi ya. Ya koy da sen, ben de sada, hele bir oda boğuş. Ha, hak et abi, ya ek abi, kral. Ha, es ha. Oh. Ah. Ruçe ha. Magari va, ya, bir cüre, bir. Ne yapıyorsun? Ah, ne ki, bir cüre, sen yandan. Ha, dur, sen bırak, bir cüre. Ha, bir cüre, dur, dakika, dakika, koy, kire, bacak. Ras me kete mi, ras ake ukhar, bicho, jera, sarke shima icho, gati metki, bicho, eh. Eh, nakhi khame ore momi kwana, kara. Dai gamotit, bicho, ori me gato. O, dai gamotit, metki, bicho, ikra, taka, taka, taka. Gamotit, metki, bicho, ota, moti, yaba. Moti, metki, bicho, ota, sara, kheli yartam, ches, moti. Moti, metki, bicho, ama so kure, bicho, rade sa meta, ses. Alo, sadakhar. ოჩიტოვი ჩაი შემოუხვიე რა სამსახურთან უკვე ხო ეხა საჭესთან ვზივარ და რამე არ მითხრა იცოდე რა აჰ ახლა რამე არ მითხრა არ გამაცინო გაგაცინო თუ არა შენს გაგეხლა მონალიზას ღიმილი რა ოღონდ ხო ჩიტოვი ჩა ხო ხო რას გავხარ მე რაღაცაზე გამეცინო, სიო, მორჩ, აღარ გამეცინება უკვე, სიო. წელს უნდა შევიკავო თავს. ეგ უნდა დავიჯერო ეხა, ხო? რატომაც არა, აბა, დიდი გამაცინე, აბა თუ გამაცინებ. გამაცინე. ხო, მიდი, აბა. გაგაცინო რა, კლოუნი ვარ თუ რა? აჰა. არ მეცინება. აუ, მაგარი გითხრა ძალიან. იმ დღეს იყო შერვარიყავი, მოსულიყო. ერთი რა. აღალგაზდა გოგო. გადამზადება მინდაო რა თქვენთან რომ გადამზადებაო და მე ვუთხარი ჯერ თუ არ მოგამზადე რა ერთად გადაგამზადო თქო გაიგე აი ჩიტოვი რა გაქვს რა? გაწერილი გქოს თუ? თუ გინდათ აი ეს ლექსებია შემოხარი რა რამოდენი? კი როგორ არა შემოვდი ღზილი გეყოფა ძილი. აი ესეთი ვარიანტი გქოს. თუ გაწერილია ერთი გქოს. სტრაფი უცეფრო იმასქნა რა. ესე იგი ესეთი. შემოვდგი ფეხი არ ქონეთ წნეხი, შემოვდგი თვალი არ ქონეთ თვალი. შემოვდგი კბილი გაგიზარდ შვილი. შემოვდგი გული გეშოვოთ ფული, შემოვდგი გება გაშალეთ წეთ. შემოვდგი ყური მოხარეთ ეს ფუჭი. აი ესეთი. კი, კი, კი. აი ბავშვებზე გქო კარაჩოულებრივ, ვინც არ უნდა იყო მან. ნინი ანი გიო თათა, ფუფუა დანა დათა თუთა. თათა ბუდა თუთა. ეთე. ეთე. უშინა უძები ან ხო ხდები? უტოლდები. რა მეტად ასაფეთქებლები თუ გაქვთ რა? ასაფეთქებლები? ხო. ასაფეთქებლები რა. ანუ საახალწოდ. ითხოვს ადამიანი. პრობლემა არ არის, ერთი წუთი თუ გაცხრობთ. ასაფეთქებლები, კი ბატონო, კი პრობლემა. შვიდობა. კი, კი. გასიკეთე. დინამიტი კი არ მინდა. ფრთხილად. ასაფეთქებელი მინდა, ჩეულები პიტარდა. როგორ ხლაპუშკა? ხო, ხლაპუშკა. საცხოვრობ თუ? მე ვცხოვრობ გლდანში. და არ არის პრობლემა მე. ეხლა ეს გაყიდული არის ვარკეთილში, გეგრაც პატარა რაღაცის მოხდა. თელე არ მithkos ჩიტოვი ჩეთა ბოდიში გონა მithkos მართალი ხარ. ხო და ეხლა იქ აფეთქდება, გაიგეთ, თქვენამდე კი მოა ხლაპუშკის ხმა. ხა? გასამო. იქ თქვენამდე ზუსტად მოა ის ხმა რა, ხლაპუშკა. მოდი დაგირეკავთ. ხო. კი ბატონო, კი არა, კი, დაგვირეკეთ. კი, კი, დაგვირეკეთ. ერთი წუთს. იცოცხლე, იცოცხლე. ერთი წუთი არ გახვიდე? კი ბატონო, გადი, საკმარისი. ახლოს. კი ბატონო, გადაცხადე. ის დაძვის ღერე ცოტა გამოწია და გეთ როიალი ხوارა რო ვერ გამოწიო თქვენ გაი. რა, ხო. აა,
კარგი, ბიჭო, კარგი. ბამჯი და რაღაც იღარ, ბიჭო. კარგი, კარგი. ბამჯი და ბიჭო, რაღაც იღარ. Чен, ცოტა ვერ ახლა მე მგონი. ახლა მაინც რაგაცინებს რა აქვს ეგეთი გამაგები. არა, ჩიტო, მოსაწევოთ უნდა გავიდეთ ახლა. შენი ზედი კაცი ხარ, რაღაცას წაუძიტყვი ახლა ისე არ დარჩა. მიდი, მიდი და დროზე შემოდი, დროზე შემოდი რა. სასაული ხარ რა. სასაული, სასაული თუ არა მეც ვიტყვი ახლა სასაული სამანად. აი, მე ჩიტავიშ, ჩიტავიშ, მოკიდა პოლიცი გარეთი გადამივარ და ბობაცკები. საწყობში ბობაცკების. აი მე. დავრეკე სასტაფოში დავრეკე, შეთავაზე. და მაგრამ რას მიზველი? კორპუსი ევაკუაცია გამოაცხადა. არის და ჩიტავიშ, ვატნე. აი მე. არის გაიღეცა. აი მე. აი მე. აი გამიძრო. გამოდი, გამოდი, გამოდი.